მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზა გასაყართან, განვაგრძობთ გადაცემათაც იქ ბიბლიური გზაჯვარედინები. სტუმრად მოწვეული ყავს თეოლოგი გიორგი გვასწავლია, მოგესალმებით გიორგი, მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ წინა გადაცემაში დავითზე ვისაუბრეთ, იმის წინა გადაცემაშიც დავითზე ვისაუბრეთ. დღესაც ვისაუბრებთ ერთ-ერთ განსაკუთრებულ ადგილზე. დავითის ცხოვრებიდან ეს არის ცდელობა დავითისი ააშენოს ტაძარი კიდობანისთვის. გიორგი, ძალიან საინტერესო თხრობა არის აქ ბიბლიური და მნიშვნელოვანი იქნება გამოვკვეთოთ სათქმელი რა ქონდა დავითს. დავითი ღმერთს ეკითხება ხოლმე ყოველ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას და ღმერთისაგან პასუხს ისმენს. აქ ცოტა სხვანაირი ფორმატი გვაქვს ხედავთ. ნათან წინასწარმეტყველს გაუმხელს თავის სურვილს. ჩვენ როდესაც ამ საკითხის განხილვას ვიწყებთ, დავითის სურვილი ღმერთს აუგოს ტაძარი, ერთ ძალიან საინტერესო დეტალს უნდა მივაქციოთ ყურადღება იმისათვის, რომ მთელი ეს ეპიზოდი კარგად გახდეს გასააზრებელი ჩვენთვის და კერძოდ რა. როდესაც ისრაელი მიიღებს რჯულს და რჯულის მიღებიდან მოყოლებული ისრაელი რჯულში კითხულობს და ეძებს რა არ შეიძლება რომ გააკეთოს. აი დავითი რჯულში კითხულობს და ეძებს რა შეიძლება გააკეთოს. გადასარევი შესანიშნავი რამე. ეს არის პრინციპული დეტალი, რაც დავით მეფსალმონის პიროვნებას კიდევ ერთხელ კარგად გვაჩვენებს. არ ეძებს დავითი რა არ შეიძლება, მე არ აინტერესებს დავითს, როგორ არ აინტერესებს, მაგრამ მისი მაძიებლობა, მისი და ღმერთს შორის ურთიერთობა განისაზღვრება არა იმით, რა არ უნდა გავაკეთო, არამედ იმით, რა უნდა გავაკეთო. დავითის მეფობა, დავითის სახურება ღვთის წინაშე ხასიათდება სწორედ ამით. დავითი ყოველთვის კითხულობს, კიდევ რა გავაკეთო? კიდევ რა შეიძლება გავაკეთო? კიდევ რისი შეიძლება ვემსახურო? კიდევ რა შეიძლება მოვიმოქმედო? რა მეკრძალება კი არა, რა მევალება. აი ეს არის მანდრიის შტრიხი, რომელიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც დავით მეფსალმონის მიერ ტაძრის აგების იდეის გამომზეურების შესახებ საუბრობს წმინდა წერილი. დავითი არ მოიწევს აქ რაღაცა საბჭოს, სამეფო დარბაზს. დავითი საუბრობს თავის სულიერ წინამძღოლთან, ნათან წინასწარმეტყველთან, რომელსაც გაანდობს თავის ზრახვას, განზრახვას, რომ უფლისათვის, მისი კიდობნისათვის ტაძრის აშენებას სურს. რატო? ამბობს კიდევაც რატო? თვითონ კედარის სახლში ცხოვრობს. სასახლეა, სამეფო სასახლეა. არსებობს უკვე სამეფო სასახლე, სამეფო ინსტიტუცია, მთელი თავისი მოწყობილობებით, მთელი თავისი ეტიკეტი, მთელი თავისი წესგანგები და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. და უფლის კიდობანი ამ რაღაცა დავითის მიერ მოწყობილ რაღაცა აი ამ კარვის მსგავს სივრცეშია წარმოდგენილი და დავითი ხედავს აშკარა შეუსაბამობას. ის სასახლეშია და უფლის კიდობას არ აქვს ის დიდებულება, რომელიც დიდებულებაც მას უნდა კონდეს ისრაელში. ამიტომ დავითი ფიქრობს ამას სწორედ რომ რა შეიძლება კიდე გაუკეთოს უფალს. რითი შეიძლება კიდევ ემსახუროს მას და დავითს მოსდის იდეა. მოდი ღმერთს აუშენებ ტაძარს. რაღაცა ნაგებობას კი არა. თავისთავად ხადია ნაგებობამდე დადის ეს ყველაფერი, მაგრამ დავითის ზრახვებში ადგილს იჭერს არა რაღაცა არქიტექტურული კონსტრუქცია, არამედ რაღაცა ისეთი, რაც უფლის კიდობნის დიდებულებას გაუსვავს ხაზს. ეს უნდა დავითს. აი ამ დასკვნამდე მივიდა დავითი. აი
მე ვცხოვრობ კედარის იმაში და უფლის კიდობანი აგერ კარავშია ასეთ მდგომარეობაში. ანუ დავითი როდესაც კითხულობს კიდე რა შეიძლება გაუკეთო, ანუ კერპებისაგან თავისუფალია გაწმენდილია ისრაელი. დავითმა იერუსალიმში შემოაბრძანა უფლის კიდობანი და მთელი ისრაელის გული ახლა იერუსალიმში კიდობნისკენ არის მიქცეული და ამისათვის ზრუნავს დავითი. ყველაფერი ასე ვთქვათ მიდის წარმატებისაკენ, წმინდა წერილში ერთ ადგილას წერია რომ ყველა გზაზე ხელს უმართავდაო ღმერთი დავითს, ხო? ანუ რაღაცნაირად იწყება რაღაცა კრიზისი დავითის აზროვნებაში, რა როგორ შეიძლება კიდევ ეს ყველაფერი გავაღრმავო. და ამ კრიზისის გადალახვის აი ამ დეტალს დავითი ტაძრის შენებით ასე ვთქვათ გადააბიჭებს, ამით ამოხსნის და თავის სულიერ წინამძღოლს ნათანწინასწარმეტყველს გაანდობს თავის ზრახვას. ნათანიც პასუხობს, რომ მისი განზრახვა საკმაოდ კეთილშობილურია და საკმაოდ კარგია, გააკეთოს ეს. ხო. ნათანი წინასწარმეტყველია, მაგრამ მეუბნება რაღაცა ისეც, რომელზეც ღმერთი ეტყვის, რომ ეს არ უნდა გააკეთო. და წინასწარმეტყველი გამოდის, ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ამდენჯერმე ვთქვი და ვიმეორებ, წინასწარმეტყველი ანიშნავს იმას, ყოველთვის ყველაფერი წინ და წინ იცის. ხო, წინასწარმეტყველს აქვს გარკვეული მსახურება აქვს და ამ მსახურებაში როცა ღმერთი ინებებს, მისცემს გამოცხადებას. გარკვეული პერიოდი აქვს, როდესაც თქვათ, მას გამოეცხადა ღმერთი, ხო, მუდმივად. ამიტომ ეწოდება მას წინასწარმეტყველს განსხვავებით. და ესე ადამიანურად უთხრა, რომ რაც გულში გაქვს, გააკეთე, კარგია, თუმცა ღამე ხონდა მას ეს არის ძალიან საინტერესო ხო ეს არის ძალიან საინტერესო თითქოს და მეფე და წინასწარმეტყველი შეთანხმებული არიან ასევე ეს ყველაფერი ემსახურება ღვთისმსახურებას თითქოს და აი ყველაფერი არის დალაგებული ყველაფერი არის კარგი მაგრამ აი ამ ყველაფერში არის ერთი დეტალი ღმერთს არ უნდა ანუ აქ ლოგიკურად ყველაფერი მოწყობილია ყველაფერი კარგია მაგრამ ღმერთს არ უნდა იმ გამოცხადებაში, რომელი გამოცხადება წმინდა წერილში ფიქსირდება, ღმერთი ამბობს, ოდესმე მithოვიაო თქვათვისო. კიდობნის ისტორია, ეს არის ხეტიალის ისტორია ისრაელთან ერთად. ან და პირიქით, ისრაელის ხეტიალი კიდობანთან ერთად. სადაც კიდობანი მიბრძანდება, იქ უნდა წავიდეს ისრაელიც. და როდესაც შემოდის ისრაელი კიდობას, როდესაც შემოყავს ისრაელი ის უნავეზეს ეპოქაში. და ისრაელი იწყებს დასახლებას მიწაზე ერთადერთ რამეს ახსენებს კიდობანზე გამოსახულ ქერუბიმებზე ამხედრებული უფალი ისრაელს მე არ დამივიწყოთ ძალიან საინტერესო რამეს ამბობს ამ გამოცხადებაში ღმერთი მე მინდა განსაკუთრებული ყურადღება ამ დეტალს მივაქციო მას შემდეგო რაც საჯულები დაუდგინეო ჩემერს მოსვენებული მყავსო ისტრების ხელისაგან. მოდი გადავხოდოთ საჯულთა წიგნს. იქ მოსვენებული ისრაელს ვხედავთ ხოლმე საჯულის მოღვაწეობის შემდგომ. თორე საჯული სანამ გამოსდება, იქ მოსვენებული ისრაელს ჩვენ ვერ ვხედავთ. აბა რას ნიშნავს საჯულები დაუდგინე მოსვენებული მყავდა? საქმეც ეს არის. იქ ხას უსვავს ღმერთი ეს უნდა დაინახოს, კარგად გაიგოს დავითმა. მოსვენება იწყება, როდესაც ისრაელი ბრუნდება ღმერთთან. ამ კიდობნის საიდუმლო არის ღმერთთან და ღმერთსა და ისრაელს შორის ერთობა. ამ კიდობანზე სხვა ნებისმიერი რამე ფუნქციის დაკისრება. უკვე წარმოშობს საშიშროებას, რომ კიდობანთან დამოკიდებულება არ იქნება ღვთისმიერი, არამედ იქნება ჩვეულებრივი ადამიანური მიწიერი საზომებით გაზომილი, რასაც ჩვენ მოვცა და მოგვიანებით მართლა ვნახავთ. სხვა რამე უნდა ღმერთს. არა ტაძარი ტაძარზე უარს კი არ იტყვის ღმერთი, მაგრამ თავისთავად ტაძარი არაფერს ნიშნავს. თუ ამ ტაძარში არ გვაქვს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი. დავითისათვის ტაძარი, რომლის აგებაც უნდა ღმერთისათვის, ეს არის ღმერთის დიდებულების ხაზგამსმელი. უფალი კი ეუბნება, ჩემი დიდებულება ტაძრის შენებით კი არ უნდა გამოხატო. ჩემი დიდებულება ჩემდა მიერთგულებით უნდა გამოხატო. ეს არის აქ მნიშვნელოვანი. დავითმა ეს უნდა გაიგოს ძალიან კარგად, რომ შენ ტაძარი მე კი არ უნდა ამეშენო.
მე ვარ რომელმაც მამაშენის სახლიდან ფარაში იყავი და გამოგირჩი. ფარეხიდან გამოგიყვანე. დავითა წარმოიდგინე და ჩაგაბარე ერი, თირჩეული ერი სამწსოთ. და მე ეს ყველაფერი გაგიკეთ ძალიან ისეთი ხო საინტერესო რამეა. ცოცხალი ტექსტია ძალიან. ხო და ვის უნდა აუშენო ტაძარი, რომელსაც არასდროს არ უთხოვია ტაძარი. და შენ გინდა ამიშენო მე, რომელმაც გამოგიყვანე და ყველაფერი მოგეცი. ფარეხიდან გამოგიყვანე, მეფე დაგადგინე, მე დაგადგინე და ახლა შენ განიზრახე რომ მე ტაძარი ამიშენო. რაღაცა ნიუანსია აქვს, თუმცა ამ განზრახვაში არაფერი ცუდი არ არის, მაგრამ რაღაცა ნიუანსია, რაც დავითს დააკლდა ამ განზრახვის ჩამოყალიბების დროს, ამ განზრახვაზე გაჩერების დროს, ხო? და უფალი ძალიან უფრთხილდება დავითს, რომ სადღაცას არ გადააბიჯოს. მოდი ვნახოთ რა არის ეს სადღაც მომან. ხო, აი ამ გზაჯვარედინ არ გადააბიჯოს სადღაც. ხო, ანუ გამოგზავნე რამდენი როგორც საულმა გადააბიჯა. ხო, როგორც აგაშენა, როგორც ამაზეა საუბარი. ანუ რაღაცა გზაჯვარედინზე აშკარად არის დავით ახლა ჩვენ ვნახავთ, მე ვიტყვით ამას მოგვიანებით სოლომონო ტაძარს ააგებს. ჩვენ იუდაური გარდამოცემა გვაქვს ძალიან საინტერესო გარდამოცემა გვაქვს, რომელიც გვეუბნება რომ ტაძარი ააგო თუ არა სოლომონმა დილის მსახურებაზე აღარ წავიდა. ანუ ტაძრის აგებით რაღაცა მოილია ხო რაღაცა გაკეთდა. დავითი აი ამ შეცდომისაგან უნდა იყოს დაზღვეული. ტაძრის შენება არ არის ჩემი მსახურება. ჩემთან ერთობაა ჩემი მსახურება. სხერპლის დაკლა კი არ არის ჩემი მსახურება. სუფთა გულით სხერპლის დაკვლაა ჩემი მსახურება. მე გული მაინტერესებს, მე ჩემთან ერთობა მაინტერესებს და არა რაღაცა ცხვრის ლურთები და რაღაცა დიდი სამშენებლო ქვები. სხვა რამე მაინტერესებს. დავითისათვის ძალიან საშიში ხდება ურთიერთობის შემდგომი ეტაპი, თუ კი ჩათვლის რომ მან ტაძარი აუშენა ღმერთს. ტაძარი კი არ უნდა აუშენოს ღმერთს, ღვთისმსახურება უნდა შეუნარჩუნოს ისრაელს. ღმერთს არც ტაძარი უნდა და არც არაფერი. ისრაელს დაჭირდება ის ტაძარი, ისრაელს დაჭირდება, ისრაელისათვის კეთდება ეს ყველაფერი. ეს კარგად უნდა იცოდეს დავითმა. და აი აქ, როდესაც ამ კონტექსტია საუბარი, სწორედ ამიტომ მეუბნება ღმერთი, მე რომ დომოდა ეს ტაძარი, მე ამას გავაკეთებდი, ისევე როგორც ფარეხიდან გამოგიყვანე და ერთი წუთით რო წარმოვიდგინოთ, აი დავითი უკრავს იქ რაღაცას, ფარას წებს და ნუ აი თავის შეულებრივ ცხოვრებაშია და თურმე მეფეა ის ისრაელის ახლა ვინმე დავითისთვის რო ეთქვა თავის დროზე შენ მეფე იქნები ისრაელისაო შეიძლება დავითს შეურაცხყოფილებას მიიღო ხო მასხადვის იგდებ შენო ხო ანუ როგორ კადრულობო ამას და დღეს მეფეა დავითი და დავითმა ამ საშიშრობას უნდა გადააბიჯოს ღვთისმსახურება გარეგნული კი არა როგორც თვითონ აქვს ღვთისმსახურება გულში უნდა აღესრულებოდეს ეს არ უნდა მოისპოს ძალიან საშიშია ტაძარი ააგო და ღვთისმსახურება გულში აღარ გქონდეს ეს ჩვენთვის ძალიან დიდი გაკვეთილია მამანდრი ამას ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ რომ ტაძარი ეს არის ევქარისტიის გარშემო შემოშენება რაღაცა სივრცისა და არა ადგილი სადაც ევქარისტია უნდა შეაბრძანო ტაძარში კი არა ევქარისტია ევქარისტიის გარშემოა ტაძარი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამაში ძალიან დიდი აზრი დევს მე რო ტაძარს ვაგებ ეს განაცუდია ეს ძალიან მნიშვნელოვანია ღვთისმსახურება და ღრმად კულტურული მოვლენაა მაგრამ თუ მე ის არ ავავსე იმ მსახურებით ცხოვრების იმ წესით აზროვნების იმ ფორმით ვის სამსახურებლადაც ის უნდა ამეშენებინა მაშინ ეს ნაგებობა ჩემთვის არაფერს გამკეთებელი არ არის უბრალოდ მე არაფერს არ მომიტანს ეს შეება ნაგებობად უნდა ვაშინაარსებდე ტაძრის მნიშვნელობას ეს არის ტაძარი სადაც ევქარისტია აღესრულება სადაც ღმერთთან ერთობა ხდება და ამ ერთობისათვის უნდა მოვდიოდე ტაძარში ძალიან სიმბოლურია ხო ქრისტიანულ ტაძრებს გამოსახულება აქვს ჯვრის სახით ხო გუმბათზე ჯვარი აქვს რატო წაგვეწერა რაღაცა გუმბათზე სახარებიდან ციტატა ან და რაღაცა სხვა არა ჯვარი გვაქვს მაინც და მაინც აღმართული ვინაიდან ტაძარში როდესაც მომდივარ მე ჯვარი წინ და წინ მეუბნება რომ აქ მოვდივარ ჯვარცმაში ჯვარცმულთან ერთობისათვის ეს არის ერთადერთი მიზანი
და არა სიტყვაზე ვთქვათ, ფეხის საყოლა, რაღაც ტრადიციების შესრულება და იქ თქვა სიტყვაზე მესათლის თუ იმასთან საძმაკაცო შეკრება და რაღაცა ერთად დროის გატარება. სხვა მიზანი აქვს აბსოლუტურად ჩემ ტაძარში მისვლას. ეს უნდა გაიგოს დავით. მაგრამ აქ მეორე ძალიან საინტერესო დეტალიც არის, რომელზეც განსაკუთრებული ყურადღება ამისაქცევ. საღვთო გამოცხადებაში ერთი ასეთი რამეა ნათქვამი. დავით ვერ ააგებს ტაძარს. მაგრამ როცა დავითი წავა თავის მამა პაპასთან, მისგან გამოვა ძე, რომელსაც საყდარს დაუდგავს ღმერთი და ეს საყდარი უკუნისამდე იქნება შეუძლებელი მის წინაშე. ძე იქნებაო ჩემიო და მამა ვიქნებიო ის იქნება ჩემი ძე, მე კი მამა ვიქნები მისთვის. და მისი საყდარი უკუნისამდე ეგება. დავსვათ კითხვა, ვინ არის დავითის ძე? რომლის საყდარი მამის წინაშე შეურყევლად დღევანდელ დღემდე და უკუნისამდე კურთხეულია, ვინ არის ეს? ეს არის განკაცებული ღმერთი, ძე დავითისა. ეს არ არის სოლომონზე ლაპარაკი. ვერ იქნება სოლომონზე ლაპარაკი. სოლომონზე ლაპარაკი ცოტა მოგვიანებით იწყება, როდესაც ამბობს რომ სოლომონი ააგებს ტაძარს. აი საინტერესო კვეთებია ძალიან. წინასწარმეტყველებაში ჩვენ ყოველთვის უნდა ორი პლასტი დავინახოთ, ისტორიული და მესიანური. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ყმა იყო ეგვიპტიც უწოდეთ ძესაჩემსა. ეს ისტორიული პლასტია, მაგრამ ზუსტად იგივე ახსოვდება მაცხოვარშიც. ადასტურებს ამას ახალების ავტორი. აი ამას ძალიან მნიშვნელოვანია მიაქციოს მაყურებელმა ყურადღება ბიბლიური ტექსტი როგორი მოცულობითია, ეს არ არის სიბრტყე, ეს არ არის მხოლოდ იმჟამინდელ რამეზე საუბარი. კონკრეტულზე ამითითება და იმავდროულად სიმბოლურზე. ახლო მომავალზე ამითითება, თითქოს სოლომონზე ამბობს უფალი, რომ დავითისგან გამოვა მისი შთაომავალი, რომელსაც საშუალება ექნება ტაძრის აღდგენის. არა შენ, არამედ შენგან მომავალი. თუმცა ისეთი სიტყვებია იქ ნახმარი, რომ აშკარად მაცხოვარზეა ლაპარაკი, რომ ტაძარი რომელიც მარადიულად იქნება, საყდარი რომელიც მარადიულად იქნება, ხო, და მე ვიქნები მამა და ის იქნება ძე, საოცარი არის, ხო? აი ამ საოცრებაში ჩვენ ერთ ნათქვამში არის ხო, ზოგადად ცითი ხედვა უნდა გქონდეს აქ, რომ დავინახოთ რაღაცა. ხო, ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ წინასწარმეტყველება ყოველთვის გულისხმობს რაღაცა ისტორიულ მონაკვეთს და იმავეში გულისხმობა მეორე პლასიც მესიან. ორივე უნდა დავინახოთ. აი მაგალითად, როდესაც რომელი წინასწარმეტყველება ხო ქალწულა მოსვლად იყოს და შორზე ხო, ესეასთან დაფიქსირებული. როდის აი ნათქვამი იერუსალიმი ალყაშია. და დაეცემა თუ არა იერუსალიმი მეფეს აინტერესებს და ესაია პასუხობს. არ დაეცემა იერუსალიმი და ქალწული მოსვლად იღებს და შობს. ანუ კონტექსტი არის იერუსალიმის დაცემა და უცემლობა, მაგრამ მითითება არის წინასწარმეტყველური მესიანური. ორივეზეა წინასწარმეტყველი იერუსალიმი არ დაეცემა, მაგრამ ამავე დროს ნათქვამია მესიანური წინასწარმეტყველი. იქვეა ეს ანახავი, ხო? ასევე ორივე პლასტი აი აქ ნათანთან მიცემულა აი ამ გამოცხადებაში ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, მაგრამ აქ ჩვენ მეორე რამესაც უნდა ვაქცევდეთ ყურადღებას. მოდი მამა ანდრია ახლა ეს ძალიან კარგად დავინახოთ. ნახეთ. ნოე წინასწარმეტყველებს რომ სემის ღმერთია კურთხეული. მიუხედავად იმისა, ყველას ერთი ღმერთი ყავს იქ არა, კურთხეულას უფალი ღმერთი სემისა იტყვის ნოე. ანუ წინასწარმეტყველებაა რომ სემის მოდგმაში არის მოლოდინი მესიის მოსვლისა. მაგრამ სემიტური მოდგმა საკმაოდ ფართოა, საკმაოდ დიდია და ამ სიდიდიდან, ამ სიფართოვიდან ღმერთი ერთს გამოირჩევს აბრაამს და ეტყვის რომ იკურთხეოდიან შენ და მე ყოველი ტომნი ქვეყანისანი. ანუ ის რაც სემთან იყო, სემის ამ მოდგმაში აბრაამთან განმეორდა. მაგრამ აბრაამს ძალიან ბევრი ყავს ისმაელი, ისააკი, მიდიამი და სხვა შვილებიც აყავს და საკმაოდ ვრცელია აბრაამიც და კიდევ ერთხელ დააკონკრეტებს ღმერთი რომ ისააკისაგან. ისააკის შემდგომ იაკობზე გადაიტანს. იაკობს 12 შვილი ყავს, ამ 12 და რომელია მოსალოდნელი, ხო? იაკობი ფიქრობს ეს იოსებია, მაგრამ იუდა აღმოჩნდება, იუდას ტომი ძალიან დიდია. აი ამ ადგილას, აი ამ გამოცხადებაში. ყველაზე კონკრეტულად იქნება ნათქვამი და მეტჯერ ეს აღარ დაკონკრეტდება სუსტი ხაზი ვისი ძე იქნება მესია.
ზუსტად იქნა განსაზღვრული, რომელი გვარიდან მოვა. აი ეს თლიანად იქნება, აი ამის შემდგომ ჩვენ წინასწარმეტყველები გვაქვს დროსთან, მოვლენასთან, ეპოქასთან დაკავშირებით, მაგრამ მოდგმა აი აქ ითქვა და დასრულდა. რატომ არისო მათემახარებელი, ამბობს რომ ეს არის წიგნის შობისა იესო ქრისტესი, ძისა დავითისა, ძისა აბრაამისა. ისმის ხოლმე კითხვები, რატომ თქვა ჯერ დავითი მათემ და ბევრი პასუხი გამიგონია და ცოტა ისეთიც, რომ თითქოს არსებობს ასეთის, არ ვიცი მე ვის ეკუთვნის, ესა თითქოს დავითი უფრო ცნობილი იყო ვიდრე აბრაამი იმ პერიოდში, ახლა ვერანაირად ამას ვერ მივიღებ ახლა. ჩვენ ცოდვასა შინაშობილი არა ვარ, ძენი ვართ აბრაამისანიო, მაცხოვარს კამათისაზე ეუბნებიან ახლა. როგორ შეიძლება აბრაამთან დაკავშირებით ვთქვათ, რომ ის ნაკლებად ცნობილი იყო. მთელი პრობლემა გახლავთ ის, რომ თელმა ისრაელმა ეს გაიგო, მოგვიანებით თელმა ისრაელმა ეს იცის, რომ მესია აბრაამის მოდგმიდან მოდის, მაგრამ გვარი იქნება დავითისა. ყველაზე მეტად აქ დაკონკრეტდა და აქ დავიწროვდა აი ეს ხაზი. სემი ფართოა, მე აბრაამი ფართოა, იაკობი ფართოა, იუდა ფართოა, აი დავითთან კონკრეტულად არის. აი შენი გვარიდან იქნება, შენი ჩამომავალი, შენი ძე იქნება, რომლის საყდარი უკუნისამდე იქნება შეუძრავ. ამიტომაც მათემახარებელი აქცენტს აკეთებს ამაზე, რომ იმაზე ვიზეც ახლა მე წერას ვიწყებ. ეს არის ძე დავითისა, დავითს ამბობს პირველ რიგში, ვინაიდან სწორედ ეს არის ის, ვისთანაც ყველაზე მეტად დაკონკრეტდა და ყველაზე მეტად დაზუსტდა და დავიწროვდა მესიანური ხაზი საწინასწარმეტყველო სიტყვაში. ამიტომაც აი ჩვენ მე მოგვიანებით ვისაუბრებთ თვითონ ტერმინი ძე დავითისა, რომელიც ბოლომდე პოლიტიზირებულია მაცხოვრის მოღვაწეობის პერიოდში, უკავშირდება სწორედ ამ წინასწარმეტყველებას. იმ საყდრის აღდგენას, რომელიც უკუნისამდე უნდა ეგოს. ამ საყდრის კვლავ ხილვას, მაგრამ არ უკვირდებიან, რომ ეს საყდარი თუ კი უკუნისამდე უნდა ეგოს, ამ საყდრის მარადიულობაში ეს წყვეტა ჰეროდე დიდთან დაკავშირებით რაც აქვს სხვანაირად უნდა განიმარტებოდეს მაშინ, სად არის მარადიულობა ამ წყვეტაში, რა იგულისხმება ამ ყველაფერში. ამიტომაც ეს გამოცხადება, რომელიც პასუხია დავითის სულზე, რაღაცა მეტი გაუკეთოს კიდევ ღმერთის პასუხი დადის აქამდე. მეტი იქნება ისაც ყველაზე მნიშვნელოვანია შენს მოდგმაში. იმ საყდარში, რომელიც შეუძრავი იქნება, შენგან მოვა შთამომავალი, რომელიც ამსახურებას ბოლომდე გასცემს ჩემ წინაშე, დაანგრევენ ამ ტაძარს და მესამე დღეს აღაშენებენ, მესამე დღეს აღდგება ეს ტაძარი და უკუნისამდე იქნება ეს ტაძარი წარმოდგენილი ჩემ წინაშე. ეს არის ის წინასწარმეტყველება, რომელიც გაიგო დავითმა, ის წინასწარმეტყველება, რომელსაც გაიგებს ისრაელი და მოდი ვთქვათ, ის წინასწარმეტყველება, რომელიც გაიგო გველმაც, დაცემულმა ძალამაც. დავითში დაინახა ის კონკურენტი, რომელსაც ხედავდა სემში, აბრაამში, ისააკში, იაკობში, მათ მოდგმაში, მაგრამ დავითში დაინახა მთელი სიცხადით. ვერდოდებით დავითის დაცემის ზუსტად ამისათვის, ვინაიდან ბიბლიოცა დაიწყებს საუბარს დავითის დაცემაზე, დავითის დაცემა უნდა დაიწყოს სწორედ აქედან, როდესაც ის მამამთავრად იწოდა, აი ამ ხაზის ამ გვარის მამამთავრად იწოდა, რომლის ბოლოშიც ადამიანის და კაცობრიობის ხსნა არის წარმოდგენილი. მინდა მადლობა გითხრა მარტო ამისთვისაც კი ესეთი გადასვლისთვის, ესეთი შესავალისთვის, მე შემდგომში ჩვენ გვაქვს ეს თხრობა სწორედ დავითის დაცემა და რადგანაც ვრცელია ეს თხრობა, ალბათ ჯობია რომ სხვა გადაცემიდან დავიწყოთ, აქ კი ჯობია ალბათ ჩვენ გავიხსენოთ დავითის დამოკიდებულება იოათანის შვილისადმი, როდესაც მოიძიებს მას და ეს დავითის აი ამ გულწრფელობაზე და გულწრფელ სიყვარულზე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ. უთხრათ მაყურებელს, რა იყო ეს, რაც დავითმა გააკეთა, როდესაც დავითი უკვე ესეთი აღზევების ეტაპზე არის, სიძლიერის ასეთი მკაფიო ხაზია გასმული ბიბლიაში ამ დროს. ხო ძალიან საინტერესოა ანდრია ეს დეტალი, რომ როდესაც დავითი ამ გამოცხადებას მიიღებს და ლოცვას იწყებს, სამადლობელო ლოცვას იწყებს, ღმერთს ეუბნება,
ისეთ რამეს მეუბნებიო, ადამიანები ლაპარაკობენ მოსეო და შენო მე მელაპარაკებიო, როგორც აი ადამიანი ელაპარაკება ადამიანს, ადამიანის ძეთა წესიაო ეს ყველაფერი. და დავითი იგრძნობს რაღაცა, ისესაც თავის დროზე მოსცემს, რომ მანახეო შეინდიდება, დავითს აინტერესებს, ჩემამდე როგორ დახვედი. აი ეს არის ყველაზე დიდებული, გახსოვთ აბრაამ რაილოცა, ვინ ვარ რომ მე მტვერი და ნაცარი. აქაც ხო დავითმა ტაძრის აშენების მერე რომ მიიღო ღვთის პასუხი აქაც ესე ამას ვინ ვარ მე ამას ეუბნება ვინ ვარ მაგრამ რადგან შენ გადაწყვეტე და გამოვირჩიე ამ ჩემი კურთხევით იყოს კურთხეული შენი სახელი ამას ეხვეწება ღმერთს მადლობას კი არ ეუბნება მე არა მადლობას ეუბნება როგორ არა მაგრამ მადლობაზე მეც ეუბნება აი სადაც თქვი თავში რომ დავითი სულში მას კი არ კითხულობს რა არ შეიძლება არამედ იმას კითხულობს რა შეიძლება აქაც დავითი იმას კი არ აკეთებს რაც მიღებული არამედ რაღაცა მეტის თქმა უნდა და ეუბნება ჩემი გამორჩეულის კურთხევით შენ იყავი კურთხეული ჩემი კურთხევა იყოს შენი დიდების მანიშნებელი ამას მოხმარდეს არა რაღაც ჩემ განსაკუთრებულობას, ჩემი მოდგმის განსაკუთრებულობას, არამედ შენ დიდებას მოვა მისი ძე და ღვთის დიდებას, სწორედ მისი ძე მთელი სისრულით გოლგოთის ჯვრიდან დაგვანახებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. აი ამ დროს სწორედ ამ მომენტში წმინდა წერილი გვეუბნება ძალიან საინტერესო დეტალზე. როგორ მომართული აქვს დავითს ხელი. შიგნით, გარეთ ედომის დამორჩილება, არამის დამორჩილება, მოაბის დამორჩილება, ამონელების დამორჩილება, იქ ახლა ჩვენ დრო არ გავიყვანოთ, ბევრი დეტალია, იმის რა ქვია, სპილენძის ექსპორტიორი გახდება დავით, სპილენძის იმაზე რა ქვია, მონოპოლიას დააწესებს და პრაქტიკულად ისრაელს შემოსდის ძალიან დიდი შემოსავალი, ვინაიდან დავითი აკონტროლებს სპილენძის ამ საბადოებს. სტრუქტურა ჩამოაყალიბა, თავადები ყავს, რომლებიც ის დავითი რას აკეთებს? დავითმა ჩრდილოეთიდან სამხრეთისაკენ მომავალი, სამხრეთიდან ეგვიპტეში ჩამავალი და ასევე ტრანსიორდანისაკენ გამავალი ყველა სავაჭრო გზას ისრაელის კონტროლი დაადო. ყველა სავაჭრო გზას, აბსოლუტურად ყველას. მე სოლომონ მეფე ამას დაახვეწს. ხო, სოლომონიც სხვა გადავა იმაზე ვილაპარაკო. თავარი საქმე გახდება. ხო, სოლომონს სხვა სულები უჩნდება. დავითმა რა განდა ღმერთმა დავითს ხელი როგორ მოუმართა. აი ისრაელის გარშემო მოაშენა ყველაფერი არის ისრაელის. ერთადერთი სივრცე, სადაც არ აკეთებს აქცენტს ბიბლია, სადაც დავითმა რაღაცა იმას აკეთა. ეს არის ფინიკი. ტიროსის და სიდონის ისე. რატო ვერ გეტყვი? აქვს ამის თავისი ახსნა სოლომონზე როცა მივალთ ვისაუბრებთ ამაზე, მაგრამ ფინიკია აი ამ დავითის აი ამ ხმლის მოქნევის მიღმა დგას. ფინიკი ამაში დავითი არ ჩართავს უბრალოდ. სხვა ურთიერთობა აქვს, სხვა მეგობრული ურთიერთობა აქვს დავით ამასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესოა, როდესაც თქვენ კითხვას შეიგულისხმებოდა ეს სწორედ, როდესაც დავითი აი ზეობის ამ იმასია. ამ დროს ადამიანს არ სცალია ხოლმე რაღაცებისათვის, აი ყოველთვის აი ჩაფლულია, ჩართულია აი ამ იმაში, რა ქვია, დინამიკაში, რომ ეს ყველაფერი ასე პროგრესულად გაგრძელდეს და უცებ წმინდა წერილი მოიკითხაო დავით. ხო, უცბად ხდება რა. მოიკითხა დავითმა. იოათანისგან თუ არის ვინმე დარჩენილი. თუ არის ვინმე დარჩენილი, რატომ? იმიტომ რომ აი იოათანისგან კი არა, საულის ოჯახიდან თუ არის ვინმე. საულის სახლიდან ვინმე თუ არის დარჩენილი და იონათანის ძე მეფიბოშეთი დარჩენილია ეს რომელსაც ფეხები როქს და ფეხები ხო იმიტომ რომ ძიძას გაუვარდა ხელიდან ხო და როდესაც დავითი მოუხმობს საულის სახლის სახურს სიბას და გამოკითხავს დეტალებს და გაიგებს თავისი მეგობრის თავისი უახლოესი მეგობრის შვილი ამ მდგომარეობაშია ბრძანებს სასახლეში მოიყვანონ და ყველას გასაგონად იტყვის რომ დავითის ტაბლიდან იქნება ის გამოკვებილი ეს ნიშნავს რომ არა მარტო იმას რომ დავითის სუფრასო გაშლილი და თავის გვერდით ეყოლებოდა თავისი უახლოესი მეგობრის შვილი არა ეს იმას ნიშნავდა რომ სამეფო ხაზინიდან გამოუყო მას დაფინანსება მეფის ტაბლიდან ჭამა ამას გულისხმობდა სიბას კი ეტყვის შენი შვილები და შენი მსახურები მეფიბოშეს დაუმუშავებთ მიწას და მისცემთ სარგებელს და საულის მთელი სახლი
საულისას თავი დავანებოთ, ხო? კისის 20 საულს ყავდა. ყველაფერს ამას დაუმტკიცებს და დაუბრუნებს იონათანის ძეს. და მის მფლობელობაში იმას. დავითი რაღაცნაირად აი ამ აღზევებული მდგომარეობიდან იყურება იმ დროს, როდესაც ღმერთმა ფარეხიდან გამოიყვანა იონათან შეახვედრა გოლიათზე გაამარჯვებინა დავითი ამით ცხოვრობს. იონათანის სიყვარულის გამო გავაკეთებ ამას. კი, იონათანის სიყვარულის გამო აკეთებს ამას, ვინაიდან იყო დრო, როდესაც დავითმა ეს პირობა ხმამაღლა დადო ღვთის წინაშე იონათანის გასაგებად. საულის წინაშეც, აბსოლუტურად გეთანხმებით. იმ საულის წინაშე, რომელიც ხან ტირის და ხან კლავს დავით, ხო, არ არის, ხო, სულიერად ჯანმრთელი არ არის. ხო და აქ ძალიან საინტერესო დეტალი რა არის კიდე რომ იონათანის ძე უყურებს დავითს და ცოტა ვერ გაიქვა ხელაწყალობა ჩემზეო რომ მომხედეო დავითს ეუბნება რით დავიმსახურე მე და მამა ჩემის სახლმო შესაძლებელია ამ კითხვაზე პირდაპირ პასუხი არ იყოს მაგრამ დავითს აქვს ამ კითხვაზე პასუხი დავითს უყვარდა იონათანი და დავითმა იცის რას ნიშნავს ისრაელის ღმერთი რომ მის წინაშე ის ვერ იქნება მართალი თუ კი იონათანის ძეს არ მიხედავს მის პირობას მის წინაშე დადებულ პირობას არ შეასრულებს სიბას ებრძანება მიხედოს ჩვენ მე დაუბრუნდებით ამ დეტალს მიხედოს იმ სივრცეს რომელიც დაუმტკიცა მეფემ მე იონათანის ძეს მეფიბოშეთს ხოლო მეფიბოშეთი იერუსალიმში უნდა დარჩეს და დავითის ტაბლიდან იკვებებოდეს წმინდა წერილი აი აქ თითქოს და აჩერებს თხრობას იმასთან დაკავშირებით როგორი ზეობის პიკამდე მისულია დავითი შემდგომ იწყება თხრობა რომელიც კიდევ უფრო საინტერესოს ხდის დავითის პიროვნებას და კიდევ უფრო დრამატულად წარმოაჩენს იმ სივრცეს რომელიც სივრცეც უნდა გაიაროს საღვთო განგებულება იმისათვის რომ ბეთლემის ერთვის საღამოს სიხარულის მზე აღმოუწყდეს კაცობრიობას. დიდი მადლობა გიორგი მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენ დავით მეფეზე მოსათხრობი გვაქვს შემდგომ გადაცემაში იმის შესახებ რის შესავალიც გააკეთა უკვე გიორგი დავიხსენებთ ხო ის რომ მისი შთამომავლიდან უნდა აშენდეს შთამომავლის მიერ უნდა აშენდეს ტაძარი ეს წინასწარმეტყველებაა და ეს ეშმაკმაც მოისმინა და დავითის წინააღმდეგ იწყება ესეთი სულიერი ბრძოლა და ჩვენ შემდგომ გადაცემაში სწორედ დავითის დაცემის შესახებ უნდა ვისაუბროთ. ალბათ კარგი იქნებოდა წინა გადაცემებშიც მეთქვა, მაგრამ ეხლა გეტყვით ეს ტექსტები, რაზეც დღეს ვისაუბრეთ, არის მოთხრობილი მეორე მეფეთა მე-6, მე-7 თავებში და სურვილი შემთხვევაში პარალელურად კარგი იქნება სურვილი შემთხვევაში წაიკითხოთ ესაც. ამით დაგემშვიდობებით დიდი მადლობა გიორგი მოგზაურობისათვის დავემშვიდობებთ მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე კარგად წამდებოდეთ